მეორე დღეა მსახიობი ლაშა ჩხვიმიანი შიმშილობს, ის ორი ღამეა დმანისის მერიასთან ავტომობილში ათენებს. მსახიობი სოლიდარობას უცხადებს მზია ამაღლობელს, ითხოვს ხელახალ არჩევნებს და აქციების დროს დაკავებულების გათავისუფლებას. ლაშა ჩხვიმიანი 2017-21 წლებში დმანისის სახელმწიფო თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელად მუშაობდა. ის მულტიფუნქციური სახელოვნებო ორგანიზაციის თანადამფუძნებელია. შიმშილობის მეორე დღეა და ჩემი ჯანმრთელობა არ არის სანერვიულო. დღეს სანერვიულო არის მზია ამაღლობელის ჯანმრთელობა, რომელიც 13 დღეა მარტო საკანში, აი ესე უხილავად შიმშილობს, რომ ვერ ვხედავ და დღეს მე მრცხვენია, რომ ეს ჩემი შიმშილობა არის ხილული. ხალხში დღეს მოდებულია უსამართლობის შეგრძნება, ერი თუ რამით ერთიანი ვართ უსამართლობის შეგრძნებით. უბრალოდ ეხლა უნდა გავბედოთ და ამ უსამართლობაზე ხმა უნდა ამოვიღოთ. უნდა მივხვდეთ, რომ ძალა არის ჩვენ ხელში და არა ხელისუფლების ხელში, ჩვენზეა დამოკიდებული ხელისუფლების ძალაუფლება.